აქ სად არის ეს მაღაზია? აქ ეს სად დაფრინავდი ჯოხალე? ეს ნახსა ჩამოვიდა. დაბლა ჩამოვიდა გონ. მაგარია რა. აი მაგაზე უცნობდით აქ სხვათაშორის, აი კაი ადგილია გასაფრენად ვერ ესეთი რაღაცა რო ქონდეს. ბავშვებო, სად იყო აქ ეს სიტუაცია? ე, ჩოგინა. აგარი ტიპია. ე, ძალიან მოიზი დამდენი ხალხი. აბა, სეჟინაზე ხიარ. ბიჯო, ფთხილად იყავი, ქარია, ე.